კახეთის საინფორმაციო ცენტრის ინფორმაციით, ახმედის მაჟორიტარმა დებუტატმა პეტრე ცისკარიშვილმა 13 ივლისს სოფელ ზემო ალვანი სკოლის მასწავლებლებსა და რამდენიმე საჯარო მოხელეს ნაფარეულში რესტორან ღვინის სახლში უმასპინძლა. რესტორანში იმყოფებოდნენ პეტრე ცისკარიშვილი, მისი თანაშემწე დავით ცისკარიშვილი, ახმედის მუნიციპალიტეტის აგრებულოს წევრი სოფელ ზემო ალვანის მაჟორიტარ დებუტატი ბესი ყიზილაშვილი, ზემო ალვანის საჯარო სკოლის დირექტორი ბაგრატ ქადაგიძე და 30-მდე პედაგოგი. სტუმრები რესტორანში დავით ცისკარიშვილმა მიიწვია. კახეთის საინფორმაციო ცენტრის ინფორმაციით, რესტორანში კეიფი გვიან ღამემდე გაგრძელდა. თანამდებობის პირები რა გინდა რომ მიიღებდეთ? რომელი სკოლის დირექტორი ხართ თქვენ? კერნის. რომელი სკოლის? რატო იმალებით? მოიხედეთ აქეთ თუ შეიძლება. გავიგე რა. არაფერი თქვენი გული თქვენი. მერე გელა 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 გელა. თქვენ დაპატიჟე? ვარსა მე დაპატიჟე.